გამოუყვანი ეს დაჭრილები და ერთი ძმაკაცი დამრჩალა იქ და ამა თუ თქვენ წამოდი ბიჯო უკვე შემოდიანო და არო იმას იქვე დავტოვებო და ეტყობა მაშინ ასეთი რაღაცაა რომ უკვე შემოვიდნენო რუსები და მაშინ ჩაიგდეს ხელში 2008 წლის 9 აგვისტოს ტყვედ ჩავარდნილი 23 წლის ბიჭი, რომელმაც სამშობლოს დროშას ფეხი არ დააბიჯა, დაუჩოქებელი საქართველოს სიმბოლო და მისი ისტორიის წარუშლელი ნაწილია. საქართველოს ეროვნული გმირი გიორგი ანწუხელიძე 1984 წლის 18 აგვისტოს ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ალვანში დაიბადა. მისი ფესვები თუშეთის სოფელ ვერხოვიდან მოდის. ბავშვობიდან შეუპოვრობითა და თავგანწირვით ხასიათდებოდა. მისი გმირობის ისტორიაც ომამდე ბევრად ადრე დაიწყო, როდესაც მდინარე ალაზანში დახრჩობას ორი ბავშვი გადაარჩინა. ახალგაზრდა გმირის ბავშვობის წლებზე მისი აღმზრდელი მამიდა გვიყვება. სულ დიშ ასეთი დადიოდა და არა ჰქონდა საშუალება, მე უკიდე ხისტოფი გააკეთა და იმით ხისტოფი. მე კი უყიდე ის პატარავი ასეთი იყო. სულ და უკვე დიდი რო გაიზარდა და ემად მსხლის ჰქონდა, იქ ჩამოხტი და პარკი შეკერა რაღაცა დიდი და ნახერხა ჩაყარაში გაკენა ის მაგრად და იქ ვარჯიშობდა. თუ ვისმე უჭირდა და რაღაცა თვითონ გაიხდი და იმათ მისცემდა. სხვანაირი იყო არჩე, გაზდაზეც არ არის ალბათ, რა ვიცი მე. პირადად ჩემთვის გიორგი არის აი რეალური ნამდვილი გმირი და ამით დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად ყველა ამაყობს. თანატოლებისგან შრომის მოყვარეობითა და პასუხისმგებლობის გრძნობით გამოირჩეოდა. ბავშვობიდან დიდი ადამიანივით ცდილობდა ოჯახის წევრების დახმარებას, იყო სამაგალითო ძმა. ერთ საღამოს 17 წლის გიორგი სახლში არ დაბრუნდა. ოჯახმა კი შეიტყო, რომ გიორგი ანწუხელიძემ ჯარში წასვლის გადაწყვეტილება მათგან უნებართვოდ მიიღო. მას შემდეგ იგი ცხინვალის რეგიონში მიმდინარე საბრძოლო ოპერაციებში მონაწილეობდა და სამშვიდობო მისიით ერაყში იმყოფებოდა. სკოლას აი ასე დაამახსოვრდა გიორგი, როგორც ყველაზე თავმდაბალი მოსიყვარულე ძმა, თავმდაბალი პიროვნება, იყო ტანით საკმაოდ სრული და თავის ამხანაგებთან გამოირჩეოდა, მაგრამ არასოდეს არ სარგებლობდა ამით ფიზიკური სიძლიერით და ძალიან უყვარდა თანაკლასელებს, მეგობრებს. დიდი ადამიანის გონი და სუდით ბიჭებში ჰქონდა საქმე, პატარა კი იყო თვითონ. და ეს ჩვენები არ იყვნენ სახლში, მაშინ ჩემი ძმა არ იყო სახლში და აქ შეშა ჰქონდა დაუდრუჟბავია, მაშინ ჭირდა ისი ცხოვრება მაშინ და დაასადრუჟბი იყო და დაუმალე ცული. პატარა იყო ქალო, მესამე კლასელი და დაეჭრა შეშა და შემოეტანა. დაუმალე ცული, მაგრამ მაინც იპოვა ის ცული. 17 წლისა რო იყო იცი, მაშინ 90-იანი წლები იყო, მგონი ჭირდა მაშინ და ხორნაბუთში წავიდნენ მამაშვილი სამუშაოზე და ჩემი ძმა მოვიდა წინ და მითხრა, რომ პურსაც აცხობსო, პერსასაც წვავსო, კატფილსაცო, თურმე ცომს მოზელავს და აცხობს პურს, საჭმელს, ყველაფერს თურმე აკეთებდა. კარებზე იყო კაკუნი და გავაღე კარები და ისო გიორგი ანწუხელიძის ის მისარისო ბინაკი მეთქი, ისო ჯარშია გამოძახებული. მე 4-1 წელი უკვე მეთქი ჯარში არის და 6 თვეს მეთქი დაფჩალი გავლიდნენ და წავიდნენ. 21 წლის ასაკში დაოჯახდა. მისი უფროსი ვაჟი 10 თვის იყო, როდესაც გიორგი ომში წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. როდესაც ქვეყნის პოლიტიკური ვითარება დაიძაბა, ოჯახის თხოვნა არ გაითვალისწინა. სამშობლოს წინაშე დადებული ფიცი არ გატეხა და ქვეყანას ერთგულება საკუთარი სიცოცხლის ფასად დაუმტკიცა. ოჯახს პირობა მისცა, რომ დაბრუნდებოდა, თუმცა ეს იყო ერთადერთი პირობა, რომელიც გიორგი ანწუხელიძეს არ შეუსრულებია. და რაღაცა ცუდი ამბები იყო და მეუბნებოდი მეთქი, საბუთები არ შეიტანო. იმკურნალა რაღაცა და არ გამიგონა, ალბათ თუ გული თუ მიგებდა, არ ვიცი. საბუთები არ შეიტანო, მაინც შეიტანა და აი მოხდა.
da fikrevat sarmi da kholme zhan zhan tsudi iseti dghi ar gavaro vela parakebi kholme me damakalda to me zhan damakalda zalyan albat ekhla upe didi var me 75 წლისა ვარ და ალბათ შევხვდები ჩქარა